Cărgit, mă gândesc că trăim natlia unde iose irti. Chiar istoria ceamu calibre puli tradiții, dar să schiobie ort. Escadet spatele ba ort noiember sino discutăm azamilas. Rășam tchovașie nebădar tuli natlia bizrit. Chiar samam de gazrta dar ai mukrebat ham cadet spatele bam de arciul sam da met natlias. Samam bisecat de turat adres mukdom sahuri arkimandrit iovanim cedlișuri șemu cuerta. Mă gândesc salma bet. Namaiunin, sot aricos sino disam cadet spatele bam da apni am revli. Ra gahta cadet spatele bismi. Rebis mizezita, absolut rătăm că ați gătit să strigșe să gătiți dar uți gătăm să sau pari. Zogodat, eclesia și eu îți trăm arsebos, șuidi să idum lot, ta erteti, tavari să idum laris, natliz reba, pirueli ve sau conidan, aris u coes, natliz rebis, cese să idum lot, ta ake danue, ico, erti natliz, tradiția, tromelic, ta hoet miate sau conești gahta, ori, șeid leba se odclata, esico, მიღებული კანონებით განპირობებული ეს ნათლიობა და ეს ბოლო პერიოდამდე ასე იყო, მაგრამ ბოლო პერიოდში ცოტა ისეთი სახე მიიღო, რომ ნათლია გახდა 3, მერე 4, 5, 10-მდე და უფრო მეტიც, 10-ზე მეტიც და უკვე ეს შეუქცევადი პროცესი იყო ეს ყველაფერო იმატებს და იმატებს, რაც არ არის ეს წესი და დამოკიდებულებაც არ არის სწორი ნათლიზღებასთან. აკრძალვას არ ყოფილა. აკრძალვა წესი მიღებული იყო და თავისთავად ის უკვე დარღვევა იყო, ხო, 8, 9, 10, 11, 12 ნათლი. მაგრამ მოდიში მამა, ამას მე ხო არ ვარღვევდი როგორც ბავშვის მამა. მამაოსთან მივდიოდი და ის მაძლევდა კურთხევას, რომ ბავშვს ყოლა და 8 ნათლია, ძალიან დიდი მოდი. მოდი ასე შევხედოთ, რომ ანუ ყველამ ჩვენი წილი პასუხისმგებლობა უნდა ავიღოთ. რა თქმა უნდა, მაგრამ როდესაც 8 ნათლიით მოდის და ფაქტის წინაშე აყენებს მუძღვარს ადამიანს, რომ აი 8 ნათლია ყავს, მე როგორ დავიწყო რა შენ დადეკი. თუ წინასწარ გაარკვევდა ადამიანი მუძღვართან თავისთავად აბსოლუტურ უმეტეს შემთხვევაში 8 ან ეტყოდნენ რომ 2 მაქსიმუმ 3. აქედან გამომდინარე რომ ეს შეუქცევადი პროცესი მიიღო და 10-ის და 15-ის და შეიძლება 20-იც იყოს რაღაც, რაც არასწორი. აქედან გამომდინარე რომ ძველი წესი უბრალოდ შეახსენა სინოდმა და ისევ ძალადში დააბრუნა, რომ მაქსიმუმ 2 და 3 ნათლია იმ შემთხვევაში, როდესაც მისი უწმინესობა ნათლავს, ვიცით, რომ ყოველი მესამე და შემდეგი შვილი უწმინესის ნათლული ხდება სურვილის შემთხვევაში და აი ამ შემთხვევაში ხდება 3. ხოლად ეს ერთადერთი გამონაკლისი შემთხვევა, როდესაც შეიძლება. თუმცა მათ ვისაც უკვე გვყავს 2-ზე მეტი 3 ნათლი, აი ამ შემთხვევაში რა ხდება? ამ შემთხვევაში არაფერი არ იცვლება. თავი არის რომ ნათლია ასრულებდეს მის დანიშნულებას. როდესაც ბავშვი ინათლება და ხშირ შემთხვევაში ჩვილია ბავშვი, ხო, იქ ნათლია დებს პირობებს, რომ მეკითხები შეუდგები ქრისტეს. შეუდგები სამჯერ, ხო? ეს შეუდგები ქრისტეს ნიშნავს, რომ პასუხისგებლობას იღებს, რომ ისიც პირველ რიგში და მისი ნათლულიც ქრისტეს შედგომილი იქნება, რაც გამოიხატება ქრისტიანულ ცხოვრებაში, რაც არის მარხვა, აღსარება, ზიარება, ამ პირობებს დებს ნათლია ღვთის წინაშე. კი ბატონო. ადამიანი რო ადამიანს პირობას უდევს, ხო, ასრულებს და ღმერთთან დადებულ პირობებს რო ნათლიების ალბათ 90%-ი არასრულებს, კი ხეთ. ხო, მაგრამ მე ხო იმის გარანტია არ მაქვს, ის ერთი ნათლია შეასრულებს ამ პირობებს და დამჩეს ბავშვი მოუნათლა და ქალბატონი ერთ-ერთი მაინც. აი, ბევრი ტრადიცია არის დაკარგული და ესეც კი ბატონო, ასეა, ადრე ნათლიობისთვის ემზადებოდნენ სპეციალური კატეხიზაციას, სკოლებში დადიოდნენ ეს მომავალი ნათლიები და სწავლობდნენ ამ ყველაფერს, როგორ უნდა ყოფილიყო ნათლია და რა ფუნქცია მოვალეობები ეკნებოდა ნათლიობის შემთხვევაში. განსაზღვრეთ, ჩვენც და მაყურებელსაც უთხრათ, რა ვალდებულებები თუ პასუხისმგებლობა აქვს ნათლიას, რა როლი აქვს მას? ნათლი ასე ვთქვათ, ხდება სულიერი მშობელი. კი ბატონო. და ძველი ტრადიციის თანახმად არანაკლები იყო ხორციელ მშობელს, ან ფაქტურად მეორე მეურვე იყო, მეურვე ძალიან ისეთ დიდი შინაარსის მქონე. და სულიერებაზე ზრუნვა. ანუ უნდა ზრუნავდეს, რომ მისი მონათული იზრდებოდეს ქრისტეს წინაშე სწორად, ეკლესიურად. გადაუხვიოს გზით. დიახ, კი, აბარა, პასუხისგებელია თან ამაზე ის, რომ მე ვიღებ, ანუ მე როდესაც ხდები ნათლია, ვიღებ ღვთის წინაშე დე პირობებს, რომ აი, ჩემს სულიერებაზე და მის სულიერებაზე უნდა ვიზრუნო. სქეს თუ აქვს მნიშვნელობა, ძალიან საინტერესო, როდესაც პირი ზრდასრულას აქში ინათლება, ამ შემთხვევაში თუ აქვს ნათლიის სქეს მნიშვნელობა. აი, ესეც იყო სინოდის განჩინებაში უფროს ასაკში
არის წესი, რომ იგივე სქესის უნდა იყოს ნათლია. Ara martor, mi-si uțmine să obișnuiesc natul de bișem, tu ești tu, baușui, ares gogona, ori gogona, da, uțmine si are natlia, tu bici, ori bici, da, uțmine si are natlia, am șem tu ești cecai. Iți trebuie mai interesant, că de anul escani s-a zgrăul, că am făcut erti natlia unde au des, baus tu șeizi le baro, ori ți-au des, da, tu șeizi le baro. Asta s-a zgrăul, e copil, e lui sau cu nida rom, erti natlia, magram, da, hot, mi-a te sau cu neși, da, ușa eclesia, ok, va tona mea ore, mi-a mermelit, șeizi le baro, e cos. Da, individual, tradiția, ali smi hedvitat, scani s-a zgrăul, baro, mori natlia, ce s-a zgrăul. Da, ok, tradiția, da, gaun din el, toreț, e si, ti se ertia, e smi mermelit. Magram, e sarniș nostru, tu, cu atât, ce înșul e pscaut. Sami o trirua, ce am să-mi poți scuti, Natalia. Araperia, Natalia, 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 Visați când a dat gigmilies, natlubebi, romoi natlubebi, s-a dat mianeb. Magram meviret, meore, ukidru spomo, visați momovacos când a natlubebi, da gigmilies, echla imant korom, et zamkurešul am. Amita, individual urat, smajicuna, imodzvar stangar, onda imodzvar ma, onda mimarto sa patriarcus. Ai individual urat, imodzvar tanaxen, et sinodis kancine, bisșemtkom, ramdine, taks mama osimis upleba, rom, mani, hoskadec, patileba, imestendak, oșobitu, ramdine, netlia, oleba, imtorom, akam de lucru, cuci, eparchie. Nu spun, dar sinodul are eclesis, umaglesis, sacanon de blu, structura, tamati mirebuli, estesi, artgenili estesi, tels sacartul, spala eparchia zeurcel de vada, spala sa surul pierzeda, kibatul, șeile vadre, eparchia și individualul, tiho magram ahla, spala episcopos ierta de hoda, șeita hnera, am ces. Esi, hoala, stuisic, ne vedem. Nu mi-am făcut și tu, eclesia și Adamien, miulen, sami, nu te-ai natlit, am suplebat, eu urat, mama, matava, mi-am stat, petristrom, am inaidat, ești un dată acolo. Ideea este că mai suarte, anul morcili, halchi, dar odi sa tuiți, romu, că orze, meti, ar șeid, leba, e sar, perise, problema sa vargam, mai ce asta, ori, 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 Trei sute de sate, cei nesesi, cei sate ce mă vedet. Ei dat ese buleba, cei izleba, roi se arse buleba. Ese buleba. Tu moa, da mi-a dat. Ami cine dăvar ca ubravo. Romelic, natli obas tap irep. Tu moa, ne bismir sa sulor pirtan. Isa, modzvare, au cei lobe dar igev stam. Edgar scola, trei sute pro martevi, adri arți cigne, e coda arți internet, da. Deși este zile buleba, trei sute alian beuri, arom. Mi se si seti dar igev, e bitunda ca urimi suli, trom, mi spada, tu ga e ulis, cu că argi natli e crema, gram mehla. Arcet mostul natlie sa aruic it trebuie, mastroșen, aba, gaiare, spola periu, bro, samcu haroi, sa aruic elementarul creștinul, sa aruic samci aricien, home natlie, maracaris, avarisim. Kibeton, agaș, absolut, cred că este ale martivii. Natlie, bismo valeo, babe, asta tu ești cam sus, cred. Mă duci să-ți tu cotro gori, rarul e obsnat fus. Ai, Natalia, tu ai șobeli, dar Natalia ai șuili, tu șoblis funcție biuicit, șuilis funcție biuicit, șoblis mi-ar trăsa. Asta, hlavi, te gvești, ai zlebat cuadro, i Natalia ma tu na haos rol. Natalia su ucis, una da, udges guerci, rodesat zgaizer deba. Agața, agața mă cuci ikneba, agața sva șeciluie bă ikneba, dar tău istavă drogărți pșobel, si se una miacțios cura treba natlumat. Iba, gana, vizit rămai interesat, rămdene ce se zlăbelia da eklesiura tașvăbulero, na tesaubis mkoni adameni, na tesaubis kaușiris mkoni adameni, gahtăs čueni natlie. Este pakte bihteva. Ikidan gamom dinerov, și ești într-o așa, ca natlie adameni, da, moste natlie gahta, atitlis, hutmetitlis, da, vreau nu e suver na hulobend, da, și idle vorbi, bizașuili dat gesta. Marto verna hoaze, hoara, reci, în ce s-au obrobit, da, mașina zgit haita, nu ce tu-i salian didim nișnulo bax, vini kneba, ce mișuili s natlie. Da, statusie, doar imit omrom,
Magazia ახლობელი ოჯახის წევროს წევრი სტატუსი სხვას ვერ მივანიჭებს. ეზა იმდანაც შევარ. ყველაზე ძვირფასი ბიძაშვილი ხო სტატუსია და ძმა არის ფაქტიურად და რაღაც უნდა ეს რაღაცა ნათლიის შინაარსი გამოცემა. იქნება ეს ბიძაშვილი უფრო იმ გზაზე დგას, რომელიც მინდა რომ ჩემ ბიძაშვილი ისედაც ვალდებულია თუ შენ იცი შენ სარწმუნოება რომ ნებისმიერი ბიძაშვილის მოქცევაზე კი ანუ ზრუნავდე წმინდანი რომ იერუსალიმიდან ჩამოვიდა 13 წლის ასაკში რომ ადამიანები მოექცია, ასე რომ ეს გავრცობა სარწმუნოების ყველა ჩვენთაგანის ვალდებულება, რომ ჩვენ ადამიანები რა წერია ხო წმინდა წერილში, რომ ვინც ერთ ცოდვილს მაინც მოაქცევს, ძალიან ბევრი ცოდვები მიეტევება და ღვთის წინაშე ძალიან დიდი საქმეა. ასე რომ ბიძაშვილის კი არა, ნებისმიერი ადამიანის მოქცევა ძალიან დიდი საქმეა. E bine, dar nu-ți albat marte bulie, o prometat, tu mata nergo kneba nete sauri ca ușiri. Bidaș pus și se dă ce kneba, ta ușiri roli albat, ce nu șuile bisa azi da ște, imediat romi i rebe. Nu, ar ari sa valde bulu, tori su ai da, mas tu imediat. Ești dar gola, ar ari sa cu trebuie ragaț. Agit, mi-am goni, asia tu i se gavecit, kit hobi, gavecit pasul hobi, kit hobi, sra, kit hobi, arsebofta, musireps, ahlas, azogadoeba, ștalien, didi, mi-a dat lovam, da, gada, gihadot, mobzane, bistuis.